ჩვენ სტუდიაში მოვიხმობ ბატონ გელა ჩარკვიანს. პირველ რიგში ჩვენი გადაცემის სახელით და ჩვენი მაყურებლის სახელით ძალიან დიდ მადლობას გეუბნებით, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მე ყოველთვის სიხარულით მოვდივარ ხოლმე პრაიმ შოუში. შორდიან რომ ესე ვთქვა, ცოტა დავიწყოთ, თქვენი პირველი ემოცია, რომ გაგვიზიაროთ, რომ გაიხსენოთ, პირველი აზრი, პირველი ფიქრი, როდესაც თქვენ გახდით მამა. 61 წელს დაიბადა ირაკლი, მე ვიყავი 22 წლის, მაგრამ მომზადება მისი დაბადებისა მიუხედავად იმ ესე იგი ჩემი და ნანას ურთიერთობა დაიწყო უფრო ადრე, 58 წელს და ის იყო ჩვენი პირმშო. ირაკლი ძნელად დაიბადა და ამიტომ იყო განცდებიც. სერიოზული განცდები იყო, როდესაც ნანა წაიყვანეს. ირაკლი დაიბადა მაშებით. და თვითონ თავის ტიგში ხოლმე ერთ-ერთ თავს ჰქვია მაშა. იმიტომ რომ მაშებით დაიბადა და ახლა მოგეხსენებათ, ეს არ არის ადვილი საქმე. ამის გამო ხანდა პარეზი. პირველი ემოცია რომ დავინახე, არ მომეწონა, უნდა გითხრათ მართალი, იმიტომ რომ აი ესეთა მოქცეული ყვა. ლამაზი არისო ნამდვილად. ყველას უნდა რომ ლამაზი იყოს პირველი. მამას ხო ეს უნდა, მაგრამ ეს კიდე ერთი მომენტია, იცით, მე ბავშვებს ვერ ვკიდებ ხელს, სანამ ისინი თაღუთ 6 თვის არიან. აი 6 თვის რომ შესრულდება, მე შემიძლია. იქამდე მეშინ. ანუ რაღაც შიში სიზმრო. მეშინია, ოი, მეშინია ბავშვს რომ უკიდო ხელს. აი როდესაც დახედეთ, გააცნობიერეთ რომ мама ხართ. ეს ხელათ არ ხდება. ხელათ არ ხდება. თან 22 წლის ასაკი ვფიქრობ. ხო, 22 წლის ასაკში მით უმეტეს ეხლა არ ხდება ეს ხელათ. ნუ იცით, ეს ძნელი სათქმელი ახლა რომ მომენტში გავაცნობიერე, მე მახსოვს, რომ მომენტში შემიყვარდა ირაკლი ძალიან. ეს იყო ალბათ იყო დაახლოებით უკვე 1 წლის, აი წამომდგარი იყო ფეხზე და გამიღიმა. ღიმილი საოცარი რაღაცა. როცა ადამიანი გაგიღიმებს ესე იგი, ნუ ჩვენ ველითხობ ყოველთვის აი ამ მომენტს, როცა ვინმე გაგვიღებ. აი გამიღიმა ირაკლიმ და ვიგრძენი აი ნამდვილი, არა მარტო მამობა, რომ თაი თელი სიყვარული. როგორც მამას ნებისმიერი სიტუაცია თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ, როცა პირველად როგორც მამას მხარდაჭერის მიზნით მოგმართათ. ირაკლის მე ხელად შევამჩნიე ნიჭიერება. ესეც არის. ეხლა მაინც შობელი უყურებს ხოლმე, ხა მე ძალიან ისე ვაკვირდებოდი, აბა რა აქვს მაგალითად ძალიან მაინტერესებდა ეხლება თუ არა სმენა. აი რა საქში შეამჩნია ხომ კონდა? ეხლა გეტყვი, შეამჩნია უკვე 3 წლის რო იყო მაშინ, მაგრამ ჩამოყალიბდა სმენა უკვე სადაც 5 წლის რო იყო. და მახსოვს აი მაშინ სწორედ თქვენ ხელს შეკითხო მომეცით, ხო უკვე წასაყვანი იყო მუსიკალური სკოლაში. და იქ ხო გამოცდასაც ყობდნენ, ხო იცით, სმენაში გამოცდას. თქვენ ირაკლი კითხა, რა ვიმღერო და მე ვთქარი ისეთი რაღაცა იმღერე, სადაც ნახტომია თქო მუსიკალური, რატო იცი რომ დაინახონ შენ აი ხედა ამ ნოტაზე ზუსტად დახტ. და აი ვაი რუსული სიმღერა იყო ბაში საბავშვო, ვანტარქტი დილჯინი ზემლუ სკრილი, თქო და იქ არის ნახტომი. და რარი რარი რარა თა რარა და ხო ხედა როგორ დავჯექიო მითხრა და მართლა ზუსტად დაჯდა ამაზე. ნუ მიიღეს იმ სკოლაში, მაგრამ ძალიან არ უყვარდა გამები, მაგრამ გამები მე არ მიყვარდა თავი. გამები არავის არ გვიყვარდა. ვის უყვარს გამები? ვაი მე მიყვარდა, იმიტომ რომ სმენა არ მქონდა და მაგის დაკვრას არაფერი არ მიდოდა და გამება სულთა ტექნიკური ის იყო. რამდენად ახლოს იყავით როგორც მამაშვილი? 13 წლის რო შესრულდა იმის შემდეგ აღარ ვიყავი მაინც ახლო, იმიტომ რომ დაიწყო რევოლუცია, მე ამას ვეძახი რევოლუციის ასაკს. არა? ის შემთხვევით კი არა, ინგლისურში როა 13, 14, 15, 16, 16 და 19-ამდე რომ იძეს მართლა ესია. ეს არის წლები, როდესაც ესე იგი ბავშვი არის რევოლუციური. აი რაში გამოიხატებოდა ეს? გამოიხატება იმაში, რომ ყველაზე უფრო არ უნდა შენი კონტროლი და ყველაზე უფრო არ უნდა რომ შენთან აიგივებდნენ მას. ყველაზე უფრო არ უნდა რომ ესე იგი შენ გემორჩილებოდეს. ის კი არა, მე ტესტიც მაქვს ესეთი. აბა შეესაბამება ყველაზე კარგი, რაც ყველაზე უფრო უყვარს. და თუ უყვარს გეტყვით, ესე იგი გათავდა საქმე. ესე იგი უბრალოდ შენგან არ უნდა ის ყველაზე კარგი. რატო? იმიტომ შენ უკვე დომინირების ფორმა არა, შენ აწვდი რაღაცას ძალიან კარგს. და აი 13 წლამდე მე შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი ძალიან ახლო ვიყავით, რა ვიცი, მე მე რო შევამჩნიე რაღაცების ნიჭი, იცით, მარტო მუსიკის ნიჭზე არა ალაპარაკი. მე მაკვირდები ახლა მაინც შეიძლება ეს პროფესიული საკითხიც არის, იცით, მე მაინც ტექსტენ ანალიზთან კონდუქტ ყოველთვის ურთიერთობა და მე ვაკვირდები ენას ადამიანისას. ირაკლი კლიშეებით არ ლაპარაკობთ. ის ლაპარაკობდა შემოქმედებითი ენით. ანუ ესე იგი მისი ენა არ იყო. ეს სულ პატარა იყო. და მიუხედავად იმისა, რომ 3 წლის რო იყო, დაეწყო ენის დაბმა. თან საშინელი ენის დაბმა. ნუ ჩვენ ჩავარდით
მე და ნანა ისეთ გომარეობაში რომ არ ვიცოდი. ესე იგი, ფრაზას ვერ ამბობდა ნორმალურად, მაგრამ რასაც ამბობდა, კლიშე არ იყო. ის შემოქმედებითი ფრაზა იყო. ის კი არა, უკვე რაღაც მეტაფორები გაუჩნდა, ესე იგი, რაღაცა, ეს შემოქმედებითი რაღაცები გაუჩნდა ამბავს. Ну, მე იმას არ მოუყვები. ეს რამდენხანს გაგძელდა? დაბასთან დაკავშირებით. იცი რა, გაგძელდებოდა შეიძლება მთელი ცხოვრება, მაგრამ მოხდა სასწაული. სასწაულები ჩვენ ყოველთვის ველით სასწაულს და სასწაული არ ხდება ხოლმე, რამ შემთხვევაში მოხდა სასწაული. მე ერთ წიგში ეს აღწერე. ექსტრასენსთან წავიყვანეთ, რომელიც მე ძალიან არ მინდოდა, მე ამბობდი არა თქო ახლა, ჯადოქართან ვერ წავიყვან თქვა ესე მქონდა ესეთი ისა. მაგრამ წავიყვანეთ. მე წავიყვანე უფრო სწორად და რო შევედით, შეხედა და რა იყო ბიჭო, ენებებაო უთხრა. პირდაპირ უთხრა. ჩე საიდან იცითო ენებება რა. მე რა დაადო თავზე ხელი. ჩემთან ცოტათი დაილაპარაკა ისეთი ციცი ცოტა ფსევდომეცნიერული ტერმინებით ალბათ იმისთვის რომ ჩემი სკეპსისი რაღაცნაირად განფანტარა სტაბილიზება რომ მოეხდინა. ნიზახა რაღაცა რაღაცა და მე რა მითხე მეტრონომი შეიძინეთ და აი მეტრონომით ესე იგი ყოველ დღე ჩართული იყოს მეტრონომი და 5 დღე არის ჩემთან. Ну, რა მოხდა ამის შემდეგ? ირაკლიმენმა მეტრონომი რა არის? მე ვთქვი მეტრონომი ხო მუსიკოსებისთვის არის ხო? მე ხო მუსიკოსი არა ვარ მეუბნება და მე ვთქვი შეიძლება მეტრონომი აღარ დაგჭირდეს თქვენ, თორე ეს ორი ფრაზა თქვა. და გამართულად, გამართულად. აი იმის შემდეგ გასლავა. ანუ გამოდის რომ ირაკლი ჩარკვიანს ექსტრასენსმა დაუბრუნა მეტყველების. გამართული. ყოველ შემთხვევაში მიყავდა გადაცემა რადიოში. კი ზოგიერთ რაღაც პატარა შეფერხებასავით ქონდა ხოლმე. რაიმე საერთო ტრადიცია თუ ქონდათ თქვენ და ირაკლის? რასაკვირველია, ჩვენ მთელი ცხოვრება ქონდა ერთი ტრადიცია. ყოველი შაბათი ჩემთანდებოსული ყოველწლიური. რევოლუციის ასაკს არ გეუბნებით. რევოლუციის ასაკი გამოდის. ანუ 13-დან 19-მდე არ ვითვალისწინებთ. ეს არ ვიცი სადაა. ანრის კითხვას გავაგრძელებ. გასაგებია ის გარდატეხის ასაკი ძალიან რთულია ყველა მშობლისთვის, მაგრამ აი 19 წლის მერე როგორი ურთიერთობა ქონდა? 19 წლის შემდეგ ქონდა ბრწყინვალე ურთიერთობა. ირაკლი იყო ძალიან კარგი შვილი და ყოველ შაბათს ის და ну მართალია მისი ცხოვრება ეს ისეთი თაცის მონოგამიური არ იყო ასე ვთქვათ არა თუ რამდენჯერმე ვითხოვა ცოლი მაგრამ ყველა შემთხვევაში ჩვენთან შაბათს აუცილებლად ვიჩნდებოდი ჩვენ ყველანი ჩნდებოდით ერთსაც ესე იგი შაბათს ჩემი ქალიშვილის მოდიოდა ეს ჩვენი ტრადიციაა ისე რომ ეს ტრადიცია ქონდა თუ მოუძღნია თქვენთვის ლექსი ან რამე სიმღერა არა ეგ არ გაუკეთები, არა, ჩემთვის არაფერი არ მოუძღვნია. Ну, შეიძლება უბრალოდ ვერც მოასწრო, არ ვიცი, იმიტომ რომ შეიძლება რო დაბრძენდებოდა, მე მიხვდებოდა ესე იმამის როლზე. ერთი რამით მინდა დაგამშვიდოთ, რომ თიძე ჩამოსათვლელი იქნება ალბათ პოეტები, მწერლები, საზოგადო მოღვაწეები, რომლებმაც თავიანთ სასიქადულო მამებს რამე მიუძღვნეს. ასე რომ თქვენ არ ხართ გამონაკლისი, მინდა დაგამშვიდოთ. მამებს საერთოდ არ უყურებენ ხოლმე. ხო, აი დედას ფიცავარს ამბობენ, დედა მომიწვეს ამბობენ, მაგრამ მამას ფიცავარს არ ამბობენ. ეს ეცეთრო, დედა უფრო უყვარდა ხა პირდაპირ თქვა. და დედასაც უფრო უყვარდა და მე მგონი თავიანთ სიყვარულით ერთმანეთი მოკლეს მაგრამ. ის პერიოდი რო გავიხსენოთ ირაკლის შემოქმედებიდან, როცა მან საკუთარ თავს მეფე უწოდა. აი თქვენ როგორი განცდა ჰქონდა და როგორ უყურებდით ამას? ეხლა საერთოდ გეტყვით რომ მე როდესაც ირაკლი რაღაც ექსცენტრიულს ჩადიოდა და ზოგიერთ ჩადიოდა ეხლა ერთხელ მაგალითად ინტერვიუებში და ლოგინში იწვა თანაც მარტო არ იყო კალბატონი ციტულა ერთი და აი იქედან მისცა ინტერვიუ. მე მახსოვს ხოლმე. მე ასეთ რაღაცებს რასაკვირველია ეხლა მინდოდა რომ ამერიდებინა. რატო? ეს არის უბრალოდ შობლის შიში ჩვეულებრივი. როდესაც ახალგაზრდა კაცი გამორჩეული იცნობენ ექსცენტრიულია, რა ვიცი, ხანამასიძა, ხანამასიძამს, ხო იცით, შეიძლება ყველაფერს გადაეკიდოს. ჩვენ კარგად ვიცით რა ხდება ხოლმე, ესე იგი, ქუჩაში. ბიჭები მაინც საშიშია. ახლა გოგოებთან ცოტა სხვა არის ხოლმე. კი ამ გენდერულ თანასწორობა კარგია, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ ახლა ბიჭები ჩხუბობენ. რა ვიცი, კლავენ ერთმანეთს და 1000 რაღაცას აკეთებენ. ამიტომ მე მეშინოდა, ახლა როდესაც ლაპარაკობ იმაზე, მეფე დაერქვა. ახლა მეფე დაერქვა, ჩემთვის არ ქონდა ამას დიდი მნიშვნელობა, თუმცა მეორე ხრივ ერთიც იყო ესე იგი, ხელათ მეგობრებმა მითხეს კაცო, რა იყო, ბამაშენს ბაძავს, ახლა ბამაჩემი მოგესწრო ცეკას პირველი მდივანი იყო და საერთოდ მე აღმოჩდი ბურგერის სიტუაციაში. სენდვიჩის, ესე იგი, мама, მეფე შვილი, მეფე და მე ბურგერის. თქვენთვის რა ასპექტი იყო ირაკლი მეფე? წიგნში წერს პირდაპირ ასე რომ ალბათ რამდენ სუნდოდა ჩემამდე დაერქვა თავისთვის მეფეო. ხელმოში ყავს არა მარტო გუშინდელი ხალხი. თენი საუკუნების მანძილზე ქართველებს რამდენ პოეტს უნდა დაერქვა ალბათ მე ხოვერ გაბედეს. მე ვიყავი პირველი ვინც გავბედე და დავირქვი მეფეო. ხო და ხალხშიო ადრენალინმა იმატა
და ეს სასიამოვნოა. ასეთი რაღაცა უწერია. ესე იგი, თქვენ რო იცოდეთ. მე მაშინ კი ვერ ჩოდი და ვეუბნეოდი რა შრები რა სისულელებს აკეთებს რა დიდი ეწინააღმდეგებოდი არა ვეუბნეოდი რა საკვირველია ხო მაგრამ მე ზოგიერთ მე მეშინო და უბრალოდ ამ ყველაფრის ახლა და მაგრამ შეიძლება მართალი იყოა დღეს რომ მაჩერებენ ახლა მე სულ მაჩერებენ ყოველ თუჩი ქუჩაში ახალგაზრდები ანუ ზოგი არის ისეთი ჩემი გულისთვისაც მაჩერებს მაგრამ უმეტესობა მაჩერებს ირაკლის გამო რა და მაჩერებს ავტოგრაფებს ხოვენ თუჩი როგორ ხოვენ ავტოგრაფებს მე როგორ ვაწე მეფის мама გელა ჩერგენი. ყველა ყველა. ესე მართალი იყო რა. რა შეგვიწაკე ჩვენ კამათობდით ერთ თემაზე. არის თუ არა შენი პირადი ცხოვრება, შენი შემოქმედების ნაწილი. ეხლა ბეთჰოვენის არ ვიცი ვერ გეტყვით პირადი ცხოვრება იყო თუ არა შემოქმედების ნაწილი. ეხლა არ დამამბრალო თუ მასშტაბს ურევო ეხლა სად ბეთჰოვენის ადი რა გიყვა რა ესე არა. მაგაში არა საქმე, მაგრამ შემოქმედება შემოქმედება რა ყველა შემთხვევაში. მაგრამ იყო შემოქმედები ვიც პირად ცხოვრებას დებდა შემოქმედებაში ხო სალვადორ დალი მაგალითად არის ხო ეგრე ლენონი ხო ისე რომ კი არის ესე შეიძლება ისე შეიძლება მედია როდესაც არსებობს თავისუფალი მაშინ შეიძლება ეს გახდეს და სამშვიდობოში შეუძლებელი იყოს შენ პირად ცხოვრება გაფართო შემოქმედების ნაწილი არა მაგრამ ამან ისარგებლა ამით ნახა რომ მედია ამას აკეთებს და ახლა ის რო გითხარით ის ლოგინს სამოწოლილ ინტერვიუ ეს ყველაფერი ეს იყო პირადი ცხოვრების გამოტანა შემოქმედებაში ის მერე შემოქმედებით იმიჯზე მოქმედები ირაკლის შემოქმედებიდან თქვენთვის ყველაზე ახლო ყველაზე საყვარელი სიმღერა ან ლექსი რომელი არის და რატომ იცით რა რასაკვირველია ძნელი ამის თქვა მე როდესაც ირაკლი გარდაიცვალა დავჯიქ და რამდენჯერმე მოვიშვინე ყველაფერი რაც მან დაწერა ამოვირჩე 20 სიმღერა და საინტერესოა 20 სიმღერა ამოვირჩი რომელზედაც ავაგე და დავწყიტე რომ დამეწერა სამი სუიტა აი დავწერე ის სამი სუიტა ანუ ტრიფტიკი ამ 20 მელოდიაზე ეხლა რო გითხრათ რომელი ყველაზე უფრო ზემოქმედებას ჩემზე ახდენს ერთი ეს არის უცნაური ეს არ არის მაინდა მე პოპულარული სიმღერა ეს არის ხალხს ქვია ეს არის სინთეზი ორი სიმღერისა მაგრამ რატო ახდენს შეიძლება ეცით რატო იმიტომ რომ ჩვენ ჩაქვში მივიდიოდით მე მახსოვს და ირაკლი და ქეთათო შეგხვდნენ და აიო ახალი დისკი მაქვს და ეს დისკი იყო ესეთი სინგლი იყო ფაქტობრივად დიახ ხო და მოგწეს რო ჩავედი ახლა ნუ მოდი დავდგათ ხო დავდგი და დავდგი რაღაცა საშინათი მოქმედა ჩემზე ეს იცით რომელი წლებია ეს უკვე 21 საუკუნეა და უკვე ესე იგი ახლოვდება ეს ჟამი აი საშინელი როდესაც ირაკლი გარდაიცვალა და სიტყვები დრო холод сиყვარულს და ინდობს ჩვენ холод ნოტებზე დავრჩებით ხალხს არ მოაბეზრებ თავს ახლა ამას რო წერს კაცი და ამას ამბობს არა იმან იცის უკვე რაღაც იმან იცის რა ხდება ესე იგი და აი ჩემთვის ეს იყო კოდირებული მესიჯი რითიც შვილი მეუბნეოდა რომ ის მალე აღარ იქნება ამიტომ ეს სიმღერა დარჩა ჩემთვის რაღაცა განსაკუთრებული ბატონგელა კოდირებულ მესიჯები ახსენეთ და ძალიან არ ვიცი თქვენ როგორ უყურებთ მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენს ცხოვრებაში ჩვენთვის ახლობელი ადამიანები როცა ტოვებენ ამ წუთისოფოს რაღაცა კავშირი არსებობს რომელიც სხვადასხვა ფორმით გამოიხატება და ძალიან ბევრი ადამიანის პირად მაგალითზე ესე არის ქენ როგორ გზნობთ ირაკლის სად გზნობ და სად გიგზნიათ აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ნუ ჯერ მოდით თქვათ რომ ზოგს არ უყვარს ფოტოგრაფიები გარდაცვლილი ადამიანების მე სულ მათი ფოტოგრაფი ყველგან ნანაა და ყველგან ირაკლია რომ დავდივარ მე სულ ისინი ნუ ახლა პირდაპირ გეტყვით ეს ცოტა ისე ალბათ სასაცილო ჟღერს მე ველაპარაკებ მე მარტო ვცხოვრობ და ველაპარაკები რასაკვირველია მე ვიკითხები რაღაცას ვამბობ. ეს მით ჩვენი. მათი პასუხები ხა პირდაპირ არ მესმის, მაგრამ მე შენ გითხარი. რაღაც შეიძლება მაქვს. მაქვს შეიძლება. რომ კონტაქტი შეგძლება მუდმივად მაქვს. ისეთ მე ჯერა რომ სულიერ სამყარო არსებობს, მართალია ცოტათი ეჭვიმან ხოლმე რაზე, ჩვენ მიგვიცნობა ხელი თუ არა იმ სულიერ სამყარომდე, მაგრამ რა ვიცი, იმედი ვიქონიო თუ მაინც მიგვიცნობ და მაინც შეხვდებით კიდე. მე ვიცი რომ ერთი ეპიზოდი იყო კიდე, როდესაც თქვენ როგორც мама ირაკლის სკოლაში დაგიბარეს ირაკლის ქონდა რაღაც დაშავებული, ხო მე მგონი? ხო, არა, დაშავებული რა ქონდა? ირაკლის ქონდა ძელი თმა დაგძილი. აა, ძელი თმა. თმა გაიზარდა, ეს იცით რა იყო, ეს მე ჩამოვედი ამერიკიდან. და ნუ ეთყობა რაღაცა გავლენით, იმიტომ მე ყვებოდი ჰიპებზე, ეს ჰიპების ძრო, მე ჩამოვედი მიჩიგანიდან, ეს არის 1970 წელი. ნუ ირაკლი დადის სადღაც მეორე თუ მესამე კლასში ამ დროს და რო ყვები ამას, ახლა იმანას მოინდომა და გაუშვა თმები. და ну масштабებს საშკლე არ მოეწონა ახლა საფუძვ სკოლა ესე ხო არა აკასო როგორ და
მამა შენი მოვიდეს. Да მოკლედ რომ დამინახა მასწავლებელობა, ცუდად გახდებ, რომ მე მქონდა აი ამ ხელა. Ეს ის მასწავლებელი მიყურებს და ცოტათიო მათემატიკაში უჭირს. იყო ასეთი მომენტი. ყველაზე მეტად რა მოგონება გიყვართ აი ირაკლისთან დაკავშირებით? რა გახსენდებ? Майнц იცი რა ყველაზე უფრო მიყვარს ის მოგონება, როდესაც ყველანი ერთად ვიყავით. Да ის იყო აი შაბათები. შაბათზე უფრო მე არაფერი არ მიყვარს, იმიტომ რომ მაშინ ყველანი ერთად ვიყავით. Ама ეს 6 ადამიანიც არის, როდესაც მთელი ოჯახი არის ერთად. Холот იმ წუთებში, როცა ვეღაცა აკლია. Ара თუ გარდაცვლილზე გეუბნებით. Ისედაც როცა ვეღაცა არ არის იქ, არა? შენ მაინც ყნარად არ ხარ, აი ყველაზე ყნარად ხარ მაშინ. Да ჩვენ დაუცხდებოდით, ესე იგი, რაც აკრულია, კულინარულიშიც ქონდა რაღაც ვიყვარდა მის კეთებაც, რაღაცა ყველაფერი და მე ირაკლი აუცილებლად დაჯდებოდა ფორტეპიანოსთან თავის ახალს რაღაცას დაუკრავდა. Მე და თეონა აუცილებლად გავაკეთებდით რაღაც თეონა იმღერებდა ან კაბარესთან რაღაცას მე გავაკეთებდი აკომპანიმენტს და ეს იყო ყველაზე კარგი ჩვენი ურთიერთობები ირაკლისთან. რახან მამებზეა ლაპარაკი. მოდი, ირაკლი როგორც мама, როგორი мама იყო, რა გაიხსენე? საოცარი мама იყო განსაკუთრებით ნანასთან, პატარა ნანასთან. მაგრამ იცი რა არის ახლა ეს ასაკიცა. ნანა გაჩნდა 2003 წელს. სოციუჟი ნანასთან ამ გაჩდებოდა. ირაკლი მოვიდა კეთათოსთან ერთად. Ну, კეთათო უკვე გასაგებია როგორ და გეუბნება. იქამდე არაფერს არ გეუბნებოდა. ეხლა ჩვენ მალე გვეყოლება გოგო და რეტრო სახელი უნდა დავარქვა. არის ველები. ნანა. Ну, ვისაც დაარქვეთ, დედამიწაზე გადარეული იყო და ნანა დაარქვა. რომ შეგეძლოთ, რას ეტყოდით ახლა? იცით რა ყველაზე უფრო ანრი? კი არ ვეტყოდი. ყველაზე უფრო მე დაუკრავდი ირაკლიანას და შევეკითხებოდი რას ფიქრობ, იმიტომ რომ აქ არის ერთი მომენტი. მე ვარ მენტალიტეტით და ტემპერამენტით აპოლონური ტიპის ადამიანი, ანუ რაციონალური ტიპის ადამიანი. ირაკლი იყო დიონისური ტიპის ადამიანი. ირაციონალური, ცოტა მოგიჟო, როგორიც უნდა ყოფილიყო შემოქმედი, არა? ყველა არ ვიცი, მე რაც დავწერე ის ცოტა უფრო აპოლონურია ვიდრე დიონისური. არ არის ლათისეთი რო. აი რა სიტყვაა, ეს ძალიან მაინტერესებს. შეიძლება ეთქვა რა გადაგიწერია, მე ეგრე არ წერ. მე სვანაერად მინდოდა. შეგვიძლია რო? კი, დავუკრავ რა საკვირველია. საოცარი მომენტია პრაიმ შოუში, ეხა შესულდება ირაკლიანიდან სუიტა, მესამე. ეს მესამე სუიტა რა არის? იცით, ყველაზე უფრო გავს ირაკლის ხასიათი. ხასიათია. ყველაზე უფრო გავს. მაგრამ ვიცი ამაზეც მეტყოდა, ეს რა არის? იმიტომ ეხლა ხო გეუბნებით? ტემპერამენტი უცა ძალიან განსხვავებულია, შენ ვერაცდოს ვერ დაწერი იმას, რაც იმან. ისე ბოდიში ჩაგეჭრებით, ანუ რა იყო ის ყველაზე დიდი საერთო, რაც ჰქონდათ და რა იყო ის ყველაზე დიდი განმასხვავებელი, რაშიც არ გავდით? საერთო იყო ის, რომ ჩვენ ჰქონდა ერთი და იგივე იდეოლოგია, თქვა პოლიტიკური იდეოლოგია. რაშიც ლიბერალური დემოკრატები, მაგრამ განსხვავებული იყო ის, რომ ის ხო ტრაგიკული ფიგურა. მე არა ვარ ტრაგიკული ფიგურა. და მთელი მისი სიმღერები დააკვირდი. მთლიანად ტრაგიზმით ასავს. მაშინაც კი როცა თვითონ სიმღერა არ უნდა იყოს ტრაგიკული, თვითონ ხმის გამო ტრაგიზმია შე. ხო და იმ ტრაგიზმის გადაცემა და გადმოცემა ჩემთვის ასე ყველა ალბათ უკვე ძალიან ძნელი იქნება.